Petre Otskheli არის ის ქართველი სცენოგრაფი, რომელმაც რეალურად შეცვალა ქართული თეატრალური დეკორაციული ხელოვნების განვითარების გზა. მასში ფაქტობრივად თან არსებობდა ჰარმონიულად სამი სხვადასხვა მხატვარი. Потомarjanshvili amobda ro khshir shemtkhvashi Petre Otskhelis dekoratsia azlevda ratsnar minishnebasas kim sakhiobs imisat rogore mozrao arasodes zedmets araketebs aravitari zedmeti detalizatsia aravitari gadamlasheba khobot hazvis da khazis zusti damtkhova ყველა თავმოყარე მუზეუმს აქვს თავისი ლეონარდო და ვინჩი, თავისი მიქელანჯელო, აქვს თავისი ჯოკონდა. ჩვენი მუზეუმისათვის ესეთი არის პეტრე ოცხელი. ცხრა წელი მუშაობ თეატრში და რეალურად 90 წელი ის არის ისეთივე თანამედროვე დღეს, როგორც მაშინ. Петре Отскхелис биографиისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ ის დაიბადა კათოლიკური აღმსარებლობის ოჯახში. ეს იმით არის მნიშვნელოვანი, რომ კათოლიკური აღზრდა აი ხაზგასმა ადამიანს როგორც ჩანს უნერგავს შრომისადმი განსაკუთრებულ პატივისცემას, შრომის კულტურას და სისტემატიურობას. აი ეს კათოლიკური ოჯახი, რომელიც არის წარმატებული მრეწველის ოჯახი, გადადის მოსკოვში, სადაც ამ ოჯახის ფლობელობაში არის მაუდის მანუფაქტურა, ძალიან მაღალი შემოსავლით. თან მიდის ომი, პირველი მსოფლიო ომი. პეტრე მოსკოვში გადის კათოლიკურ ტაძართან არსებულ სასწავლებელში. იქ მისის კათოლიკური აღზრდა, რომელიც ოჯახში დაიწყო, გრძელდება უკვე კათოლიკურ სასწავლებელში და პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თეატრალური ცხოვრება მოსკოვის არის ძალიან საინტერესო ამ პერიოდის და ოცხელების ოჯახი ისევე როგორც კვირაობით კათოლიკურ ეკლესიაში დადიან წირვაზე, აი ეს აუცილებლად ყოველკვირა დადიან თეატრალური წარმოდგენის სანახავად და ბავშვები დაყავთ ამ წარმოდგენებზე და პეტრეს ბავშვური შთაბეჭდილებები გადადის ქაღალდზე, ის ბავშვებიდან ეტყობა ფლობს ამ ნიჩს და თეატრის სცენაზე ნანახი მიზან სცენები, პერსონაჟები, ამბები, ეს სუმის უბის ციგნაკში ნახატების სახით ცოცხლდება. მე ამ ნახატებს ჭრიან ძმები, პეტრე ამას აფერადებს და ქაღალდიდან ამოჭრილი პერსონაჟებისგან რაღაცა ეგეთ პატარა თეატრალურ მინი წარმოდგენებს ოჯახურ საწყობად. მაგრამ მე ხდება დიდი ოქტომბრის სოციალისტური რევოლუცია, უფრო ზუსტად კი ბოლშევიკური გადატრიალება. ყველანაირი საფცარი ცხოვრების არის მათთვის. მიუსტომელი გადაკეტილი და მოდის ოჯახი ქუთაისში. პეტრე ქუთაისში აგრძელებს სწავლას სკოლაში, მაგრამ ამავე სკოლასთან არსებობს სამხატვრო სასწავლებელი და აი ამ სასწავლებელში პეტრე მიდის და იქ ხვდება არაჩვეულებრივ პედაგოგს, ივანე ჭეიშვილს. მის შესახებ ფაქტიურად არაფერი არ ვეცით და ის რომ არაჩვეულებრივი პედაგოგი იყო, ამას არნახობს პეტრე ოცხელის მოწაფეობის დროინდელი გრაფიკული ნახატები. პეტრე უკავშირებს თავის მომავალ სამხატვრო აკადემიას. იქ არიან კლასიკური ძველი სკოლის წარმომადგენელი მასწავლებლები, მაგრამ მათ შორის არიან კიდევ აი ესეთი ორი საინტერესო ფიგურა. ეს არის ევგენი ლანსერი და ეს არის იოსიფ შარლებანი. თამას რაღაცნაირად ორი დიპლომი ჰქონდა. ფერების წერის ფაკულტეტისა და არქიტექტორის. შინაარსის მხრივ არა, მაგრამ ფორმის მხრივ ძალიან საინტერესო არის ეს მუშათა თეატრების სპექტაკლები. და ერთ-ერთ ასეთ სპექტაკლს, რომელსაც ცეცხლის გამჩაღებლები ქვია, აფორმებს ჯერ კიდევ სამხატვრო აკადემიის სტუდენტი პეტრე ოცხელი. ბედნიერი დამთხოვაა, რომ ამ მუშათა თეატრის სწორედ ამ სპექტაკლს ესწრება კოტე მარჯანიშვილი.
ოტე მარჯანიშვილი ინტერესდება, იმავე წუთში ხედავს მის პირველივე სასცენო ნამუშევარში იმ შტრიხებს და პოტენციალს, რომელიც მისი რეფორმებისთვის არის საჭირო. Та თავაზობს შალვა დადიანის ნაკლებად ცნობილი პიესა არის კაკალ გულში, აი მის გაფორმებას და ძალიან საინტერესო არის. ეს არის ნამდვილი მოდერნი თავის ყველა ატრიბუტით, თავის პლასტიკით, გამომსახველობით და ამ ნამუშევარში უკვე ჩანს ეს სცენოგრაფის ხედვა, რაც თეატრის მხატვარს აუცილებლად ჭირდება, სივრცის კონსტრუქციული დაყოფის საოცარი ალღო და ნიჭი. და ამ ნამუშევრის შემდეგ კოტე მარჯანიშვილი სრულიად ახალგაზრდა მხატვარს ანდობს თავისი თავარი სპექტაკლის გაფორმებას და ეს არის ურელ არკოსტა. რასაც რეალურად დასის ესეთი ცოტა თავდაპირველად უკმაყოფილებაც კი შეხვდება დასის მხრიდან, მდრის ძალიან ახალგაზრდა. რეალურად ის 22 წლის მხატვარს ანდობს ესეთი მნიშვნელოვანი სპექტაკლის გაფორმებას, როგორც არის ურელ არკოსტა. პეტრე ოცხელის ამ პირველივე ნამუშევარში იგრძნობა სამი მთავარი მახასიათებელი მისი შემოქმედებისა, რომელიც შემდგომში უფრო და უფრო თვალშისაცემი გახდება და ეს სამი შემადგენელი ნაწილი არის რა. პირველი, ეს არის კონსტრუქცია, კონსტრუქციის შეგრძნება, კონსტრუქციული აგების გააზრებული დალაგება სივრცის. არამხოლოდ სცენოგრაფით, არამედ ამ დროს მხატვარი გახადა რეჟისორის თანამოაზრე. ეს არ არის მხოლოდ გაფორმება სცენის, მითითება რეჟისორის, არამედ ხშირ შემთხვევაში განსაზღვრავს აი ამ სპექტაკლის რითმს, კონფლიქტს, იდეას. ეს არის კონცეპტუალური ხელოვნება, რომელიც ყალიბდება მისი თაოსნობით. ეს ერთი. მეორე, მის ამ კოსტუმების ესკიზებში პირდაპირ თვალშისაცემი მე რაც მაგისი ის გახდება სავიზიტო ბარათი. კოსტუმი არ არის ცალკე და არ არის ცალკე პერსონაჟის ხასიათი, ანუ ის უბრალოდ კოსტუმს კი არ ხატავს. ის ხატავს რაღაც არსებას, რომელსაც აქვს თავისი ხასიათი, თავისი ძირითადი ინსტინქტი, უფრო ვიდრე ფსიქოლოგია. საბაზო ინსტინქტი რა არის პერსონაჟის, აი ამას ხედავს, ეს არის ჟესტში გამოხატული, სახის გამომეტყველებაშიც კი ზოგჯერ, ბრუნში და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული სამბოსთან. პერსონაჟად იქცევა თითოეული ის ელემენტი, რომელსაც სცენაზე ათავსებს. ის ისევე თამაშობს, ისევე იცვლება, ისევე ტრანსფორმირდება სულთქავს, ცოცხლობს სცენაზე და განსაზღვრავს აი ამ იდეას, კონფლიქტს, მოტივს მთელი სპექტაკლის. ეს არის აბსოლუტურად დასრულებული პორტრეტები, მხატვრული ნამუშევრები, კონცეპტუალური ნამუშევრები, იმიტომ რომ თითოეული ესკიზი არის თვითკმარი ხელოვნების ნიმუში. და ეს აბსოლუტურად არ ჩამოვარდება ისეთი დონის დიზაინერების კოსტუმებს, როგორც პოლპუარა, მაგალითად, ანუ თეთრებისთვის გაკეთებული კოსტუმი ბერიკონ ჯაბარისთვის, ეს არის უნიკალური არტ-ნუვოს კოსტუმი, რომელიც სწორედაც ასეთი თანამედროვე დიზაინის ძალიან საინტერესო ნიმუშია. მოთხრობილი ამბის შინაარსიდან გამომდინარე, ამ პერსონაჟის ბუნებიდან გამომდინარე, პეტრე ოცხელი ამ კვეთრ კონსტრუქტიულ ხაზებს ისევე ადვილად ცვლის აბსოლუტურად მჟღერი, ექსპრესიული ხაზით. საოცრება არის. აი იმდენად რომ ერთი მხატვრის ნიჭმა როგორ დაიტია ეს ორივე, ეს მონუმენტალიზმი კონსტრუქტივისტული და ამ დროს ესეთი არაჩვეულებრივი ექსპრესია, როგორიც არის თქვათ თეთრებში ეგეთი სპექტაკლი იდგმებოდა. ან და ბეატრიჩე ჩენჩი. ეს არის სწორედ ესეთი ფანტასტიკური ერთობა. ერთი შეხედვით თითქოს სრულიად საწინააღმდეგო მიმდინარეობებს. ისეთ როგორც არის კუბოფუტურიზმი და ამ დროს არტ-ნუვო, როგორც არის კონსტრუქტივიზმი და ამ დროს ექსპრესიონიზმი. აქ ერთდროულად მის ნამუშევრებში არსებობს ხალხური მოტივები, ამ დროს აღმოსავლური ორნამენტი, ამ დროს ესეთი მკაცრი კონსტრუქცია, არქიტექტურული ხედვა და ეს ყველაფერი ერთ ფანტასტიკურ მართლაც საოცარ განუმეორებელ მხატვრულ ენას ქმნის. და არის კიდევ მესამე წახნაგია პეტრე ოცხელის როგორც შემოქმედისა, ეს არის ვიდრეკილება გროტესკისკენ. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველა მის პერსონაჟი, რომელსაც ის ხატავს, არის გროტესკული. რაღაცა მათში არის უტრირებული, რაღაცა არის სტილიზებული. ავიღოთ ეგეთი სპექტაკლი, როგორც არის აპრაკუნა ჩიმჩიმველი. და იქ კოსტუმების ესკიზები და თუ გინდათ სცენოგრაფია გიპერტროფირებული ციტაკებით და ქართული ბოსტნისთვის და ახასიათებელი გოგრებით. ოღონდ ერთი რამე არის, ვირიტყვი, რომ ეს ნამუშევარი არის კონსტრუქტივისტული და ეს არის ექსპრესიონისტული და ეს აი აქ არის გროტესკი. ყველგან ყველაფერი არის, ოღონდ გააჩნია სპექტაკლს დოზირება სხვადასხვა. მაშინ, როდესაც
რეალურად ეს ფორმალიზმის წინააღმდეგ ბრძოლის ტალღამ გადაუარა მთელ საბჭოთა კავშირს, რა თქმა უნდა შეეხო ეს პეტრე ოცხელსაც და მარჯანიშვილის თეატრსაც. Და მაშინ ესე ძალიან საინტერესო წერილს წერს, რომ ფორმალიზმზე უარის თქმას ნიშნავს იმაზე, რომ საკუთარ თავზე თქვა უარი, საკუთარ პიროვნებაზე, საკუთარ ხელწერაზე. მე კი ჩემ საკუთარ თავზე უარს ვერ ვიტყვი. ეს არის, რომ მე უარყო ჩემი თავი. ის ძალიან საინტერესო გამოსავალს ყოლობს გროტესკის სახით, იმის რომ ასეთივე ავანგარდული და ესეთი ინოვაციური იყოს ეს ხედვა რეჟისორის უნიკალურობა სწორედ კოტა მარჯანიშვილის იმაში მდგომარეობდა, რომ ჯერ რუსთაველის თეატრში ის იკრებს ისეთ გუნდს ავანგარდისტების, როგორც არის ირაკლი გამრეკელი და ის მსახიობები, რომელსაც მას თეატრში მიყავს და შემდეგ ტოვებს ამ თეატრს და თავიდან 1928 წელს ახალგაზრდა ახალ თეატრს და იქ იკრებს ისეთ უნიკალურ მხატვრებს, როგორც არის ელენე ნახლედიანი, დავით კაკაბაძე, პეტრე ოცხელი და მათ ანდობს აი ამ თეატრის ახალგზაზე დაყენებას. ეს პერიოდი, როცა კინემატოგრაფი ხდება ძალიან პოპულარული, ის უკვე ხელოვნების კარგად ყალიბდება. Да, акац новаторია და აკაც მონაწილეობს. არის ძალიან კულტურული ადამიანი და შეუძლია ითამაშოს ყველა მიმდინარეობის, ყველა სტილის და ყველა თუგნებავთ ეპოქისაც კი მარგალიტებით მხელოვნებს და ეს ყველაფერი წარმოადგენს სინთაში, ფლიანობაში. არაჩვეულებრივად იყენებს შუამდინარულ რაღაც მოტივებს, ისევე როგორც ევროპულ კლასიკას. ეს უკვე მოდერნი კი არ არის, ჩემი აზრით ეს უკვე პოსტმოდერნის ეპოქის მხატვართან გვაქვს საქმე. თუნდაც ამ ფრინავი მღებავი რა წარმოდგოთ, ან ოტელო, ისინი რაღაც იმ ქვეყნიურ არამიწებს, იქ სხვა განზომილებიდან გადმოსულ სუპერგმირებს წარმოადგენენ. და თავად იყო ასეთი სუპერგმირი. ეს უკვე არის 27 წელი, როდესაც ფართო ფრონტით არის გაშლილი შპიონომანია, საერთაშორისო იმპერიალიზმის აგენტებზე ნადირობა. დაიწყო ყველაფერი შიდა პარტიული ანგარიშწორებით, რომელიც დაჯგუფება გამოიმარჯვა სტალინის თუ ტროცკის. ეს იყო დასმენების, ეს იყო ტოტალური პარანოის წლები და დამსმენების ძალიან მდგომარეობა იყო. დამსმენი მეტი აღმოჩნდა ვიდრე დასჯილი საბაბაო ჯამში. დაისაჯნენ როგორც ჩანს საუკეთესოები. პეტრე ოცხელი რო არ ყოფილიყო მოსკოვში, ვინმე სხვას ნახა. Google-ის კულტურულმა ინსტიტუტმა თავის ვირტუალურ სივრცეში, ვებგვერდზე განათავსა გამოფენა, რომელიც იყო მიძღვნილი პეტრე ოცხელისადმი. Და დაარქვა ამასთანავე ძალიან საინტერესო და უცნაური სახელი. რაც ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგად გადმოსცემს პეტრე ოცხელის შემოქმედების არს. მარად ახალგაზრდა. რეალურად ქართულ ავანგარდმა განსხვავებული გზა გაიარა ვიდრე ევროპულმა. ევროპულ ავანგარდმა გაიარა ის გზარი, შემდეგ არსებობდა თქვათ რომანტიზმი, ნატურალიზმი და შემდეგ უკვე ეს არის ავანგარდი რეალურად ნატურალიზმისა და რეალიზმის უარყოფა. მაშინ როდესაც ქართულმა ავანგარდმა გაიარა ესე ნახტომისებრი გზა შუა საუკუნეების ხელოვნებიდან ავანგარდ. ამიტომ ეს ერთი მხატვრული სისტემა როგორც სამყაროს ხედვა არის ძალიან ცხადი ქართული მხატვრების შემოქმედებაში და მათ შორის პეტრე ოცხელთან, რომელიც აი ასე ამთლიანებს და ერთი მთლიანობაში კრავს ამ ყველაფერს.